წლის არჩევნებისთვის. გადასემის პირველი სტუმარი რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ბერძენიშვილია. მოგესალმებით ბატონო ლევან, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადასემაში. ბატონო ლევან, რესპუბლიკელები ქართული ოცნების შექმნაში მონაწილეობდით. ბიზინა ივანიშვილის გვერდით იდეკით და დღეს ხართ ოპოზიციაში. ოპოზიციაში დაბრუნების შემდეგ როგორ ხედავ და როგორ აფასებ წინა საარჩევნო მოვლენებს? უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები თქვენ სტუმრებს, თქვენს მაყურებლებსაც, თქვენ მოგესალმებით. რესპუბლიკელები ვიყავით კოალიციაში და ბოლომდე ვიყავით კოალიციაში. ეს ჩვეულებრივი ამბავია მსოფლიოს ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში. პარტიები ჯერ შედიან კოალიციაში, შემდეგ გადიან არჩევნებზე დამოუკიდებლად და მერე შეუძლიათ კიდევ შექმნან კოალიცია. ჩვენ უბრალოდ უკუღმა გავაკეთეთ როგორც ბევრიდან, მაგრამ ახლა ვიქცევით წაღმა, ასე ვთქვათ, და ცალ-ცალკე გავდივართ. Ну, ბუნებრივია, ერთმანეთის კონკურენტები ვართ და ამიტომ ამდენად ჩვენ ჯერ არ ვიცით ოპოზიციაში ვიქნებით თუ ხელისუფლებაში, ეს დამოკიდებულია იმაზე, როგორი შედეგები იქნება არჩევნების შემდეგ. გაქვთ იმედი რომ უმრავლესობით მოხვალთ პარლამენტში, ბატონო ლევან? თქვენ დამოუკიდებლად აპირებთ კენჭისყრას, რამდენადაც ცნობილია? დიახ, დამოუკიდებლად ვაპირებთ, მაგრამ მე არ გამოვიცხავ, რომ კიდევ შეიქმნას რაიმე ტიპის კოალიცია და ჩვენ ან კოალიციაში ვიქნებით, ან არ ვიქნებით, არ ვიქნებით. ამას გეუბნებით, ახლა იმის თქმა არ მინდა, რომ 50%-ს ავიღებ და ქართულ ოცნებასავით, იმას არ დავიტრაბახებ, რომ 150 ხმით მოვალთ და საკონსტიტუციო უმრავლესობა გვექნება. ახლა ასეთი საერთოდ გურული კი ვარ, მაგრამ ამდენი ხუმრობა არ მეხერხება. ბატონო ლევან, ვისთან ვარაუდობთ გაერთიანებას? თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ შესაძლოა ისევ გაერთიანდეთ ვინმესთან და უფრო მძლავრად შეხვიდეთ პარლამენტში. ვისთან ვარაუდობთ? რა პარტიებია, რა პოლიტიკური ძალებია ეს? ეს არ ვიცით, მე ფიქრობ, რომ ამისთვის ჩვენ უნდა ვნახოთ, ვინ და როგორ მოხდება პარლამენტში, მერე იქნება ჩვეულებრივი მოლაპარაკება პარტიებს შორის. ჩვენ არ გამოვრიცხავთ კოალიციაში, ყოფილი ვართ ბევრ პარტიასთან და შეიძლება კიდევ ვიყოთ მომავალში. ანუ თქვენ ვარაუდობთ, რომ გადალახავთ ბარიერს და მოხვდებით პარლამენტში და ამ შემთხვევაში შესაძლებელია თუ არა, რომ ისევ ქართულ ოცნებასთან ითანამშრომლოთ? თუ იქნებით გამოკვეთილი ოპოზიციური ძალა იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება არ გახდით, როგორც ამ წუთას თქვენ ბრძანეთ? ხელისუფლება შეიძლება გახდეთ სწორედ იმ შემთხვევაში, თუ ისეთ პარტიებთან ერთად ვიპოვეთ საერთო ენა, რომელიც უმრავლესობა შექმნა. ჩვენ ამას არ გამოვრიცხავთ, მაგრამ ჩვენ სადაც ვიქნებით, ხელისუფლებაში ვიქნებით თუ ოპოზიციაში, შევეცდებით, რომ ის გამოცდილება და კვალიფიკაცია, რაც გვაქვს, მოახმაროთ ჩვენს ქვეყანას. ნებისმიერი ადგილიდან შეიძლება ქვეყანას გაუწიოთ დახმარება პარლამენტში, პარლამენტს გარეთ, საკრებულოში, აჭარის პარლამენტში და შემდეგ. ჩვენ ბევრ ადგილას ვართ წარმოდგენილი და ვიქნებით წარმოდგენილი. ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით რა სიტყვით? სწორედ ამას ეხებოდა ჩემი შეკითხვა. ანუ აპირებთ თუ არა თანამშრომლობას ან გაერთიანებას ისევ ქართულ ოცნებასთან? ეს გააჩნია, როგორი მდგომარეობა იქნება ქართული ოცნება, როგორ წარმოდგება პარლამენტში, ვინ იქნებიან ლიდერები. ჩვენ ჯერ სიაც კი არ ვიცით მათი, ამიტომ ჯერჯერობით ამაზე ლაპარაკი რთულია, მაგრამ გამორიცხავთ. არც ქართულ ოცნებასთან გამორიცხავ და არც ბევრ სხვა ძალასთან. ახლა თვითონ ქართულ ოცნებამ მხოლოდ ორ ძალასთან გამორიცხა თანამშრომლობა და ასახელა პატრიოტთა ალიანსი და ნინო ბურჯანაძე. ეს მათი საქმეა, მათ არ გამოურიცხავთ არ ჩვენთან და არც ვინმე სხვასთან თანამშრომლობას. თუმცა თქვენ გამოკიდებული იმაზე, ბატონო ლევან, თქვენ გახვედით ალიანსიდან და ამიტომ გეკითხებით, თქვენ თუ აპირებთ მათთან თანამშრომლობას? ჩვენ კი არ გავედით ალიანსიდან. ალიანსიდან გავიდა ყველა პარტია, ალიანსი უბრალოდ დაიშალა, ჩვენი გასმით არ დაშლილა. დიახ, ალიანსი დაიშალა პარლამენტში, სხვა ჩვენი ჯერ არ დაშლილა. უმრავლესობა ფორმალურად არსებობს, პარლამენტის უმრავლესობაც არსებობს და უმცირესობაც, და უმცირესობის წარმოადგენელს და უმრავლესობის წარმოადგენელს მანქანა ემსახურება, შტატი აქვს და ხელფასი აქვს. ასე რომ ბატონ ვოლსკიმ კითხვა, რომ უმრავლესობა არ არსებობს, მაგრამ ბატონი ვოლსკისგან განსხვავებით უმრავლესობის, ასე ვთქვათ, ლიდერი ნამდვილად სარგებლობს ყველა სიკეთით, რაც მას ეკუთვნის სახელმწიფოსგან. ბატონო ლევან, ალასანიას პარტიასთან, თავისუფალ დემოკრატებთან თუ აპირებთ თანამშრომლობას? ხომ არ არის ის ერთ-ერთი პარტია, ვისთან ერთადაც აპირებთ ხელისუფლებაში მოსვლას? ძალიან სასიამოვნო იქნებოდა, თუ ლიბერალური პარტიები თანამშრომლობდით. ჩვენ ყოფილვართ ერთად ალიანსში მანამდეც, ქართულ ოცნებასთან ერთადაც. ასე რომ, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი პირველი პარტია, რომელთან ჩვენ სიამოვნებით ვითანამშრომლებთ.
ბატონო ლევან, რამდენიმე პარტია შეიქმნა ნაციონალური მოძრაობიდან გამოსული ადამიანების ბაზაზე, თუნდაც ვაშაძის პარტია. რას ფიქრობთ, თქვენთვის ეს არის დამოუკიდებელი პარტია, დამოუკიდებელი ოპოზიციური პარტია, თუ თქვენც განიხილავთ მათ როგორც სხვა ადამიანების, სხვა პოლიტიკური ძალები, როგორც სატელიტი ნაციონალური მოძრაობის, ან თუნდაც ქართული ოცნების? მე ფიქრობ, რომ დაკვირვებული თვალი იოლა შეამჩნევს, რომ ხელოვნური ერთიანობა. ერთმა ქართველმა პოეტმა, რომელიც ძალიან კარგი პოეტია, შოთა იათაშვილმა თქვა, წებო მომენტით არის შეკრულიო. საქმე ის არის, რომ ასეთი განსხვავებული იდეოლოგიის, განსხვავებული ენთუზიაზმის, განსხვავებული საქმიანობის ხალხი ვერ იკრიბება უბრალოდ, შესაბამისად ჩანს ხელოვნურობა და ვის მიერ არის გაკეთებული, ვერ გეტყვით, მე ამის გაუძლებელი არ ვარ. და მე ვფიქრობ, რომ არ არის გამორიცხული, რომ ის იმართებოდა ცენტრიდან, თბილისიდან და კიევიდან. არ გამორიცხავ, რომ ორივე მხარეს ეთამაშებოდნენ რაღაც თამაშებს და ყველამ შეიძლება გამოიყენოს. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვხედავ ამ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში შეეცდება მოხდეს უმრავლესობაში. თუ ნაციონალებთან ერთად იქნება ნაციონალებისკენ გაიწევს, ხო საჭირო იქნება ქართული ოცნებისკენაც გაიწევს. ეს ასეთი ტიპის ძალა ჩანს. დიდი მადლობა და ბატონო ლევან, აჭარასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, სადაც არის რესპუბლიკური პარტია, თქვენ ძმები ბერძენიშვილები, რასაკვირველია, იქ აჭარა ერთ-ერთი მთავარი თემაა. რესპუბლიკური პარტიისთვის განსაკუთრებული საარჩევნო ზონა იყო და ალბათ რჩება აჭარა. და ახლა რა ხდება, ბატონო ლევან, გაქვთ თუ არა მოგების იმედი? მოუგებს თუ არა დავით ბერძენიშვილი ლევან ვარშალომიძეს, რომელიც აი ესეთი ფურორით შემოვიდა, ასე ვთქვათ, ხელახლა დაბრუნდა აჭარაში? სერიოზულად გითხრათ, რომ ბათუმში და აჭარაში ჩვენ ძალიან სერიოზული ძალები გადავისროლე. ჩვენი პარტიის თავმჯდომარე კალბატონი ხათუნა სამნიძე კენც იყრის საქართველოს პარლამენტში ბათუმიდან, ასევე იმ 12 ადგილია ეკა საერთოდ და 11 ადგილას ყავს წარმოდგენილი მაჟორიტარები. გარდა ამისა, ჩემი ძმა დავით ბერძენიშვილი დიახ აჭარის უზენაეს საბჭოში იყრის კენჭს, ჩვენი გამოცდილი გუნდი გვყავს. ვიცით, ვინ არიან ჩვენი მეტოქეები, სერიოზული მეტოქეებია, ვაპირებთ სერიოზულ ბრძოლას და ვაპირებთ, რომ გავიმარჯვოთ. სხვათა შორის ქართული ოცნებაც არის წარმოდგენილი ბუნებრივია სახელისუფლებო, მაგრამ ისეთი კაცია, მისი სახელი და გვარი ვერაფრით ვერ დავიმახსოვრე, ჯერჯერობით იქნებ ვინმე შემახსენოს, მაგრამ ბრძოლა სერიოზული იქნება და ჩვენ იმედი გვაქვს, კი, გამარჯვების იმედი გვაქვს. და ლევან ვარშალომიძის გამარჯვებას წინასწარმეტყველებენ ექსპერტები ყოველ შემთხვევაში და მას, როგორც ამბობენ, აქვს საკმაოდ დიდი შანსი. როგორ ფიქრობთ თქვენ, თუ გაქვთ რაიმე მონაცემები, რაიმე კვლევები, რამდენად შეიძლება დაუშვათ რესპუბლიკურ პარტიას კონდეს მეტი შანსი ვიდრე ლევან ვარშალომიძეს? ის საკმაოდ ძლიერი კანდიდატია, რამდენადაც ცნობილია ბატონო ლევან? მე ერთი რამ მინდა შეგახსენოთ, რომ საჭირო არის არა უბრალოდ გამარჯვება, არამედ გამარჯვება სერიოზული რაოდენობით. ამიტომ გამორიცხული მეორე ტური არ არის. ამიტომ ასეთი ლაპარაკი, რომ ვიღაცა აუცილებლად მოიგებს, რახან ამდენი ხანი არ იყო და ჩამოვიდა და ვიღაცას მოენატრა, ეს სერიოზული არ არის. ლევან ვარშალომიძე შეიძლება ორეულშიც, ორ კაცშიც ვერ მოხდეს. ამიტომ მე აქ არ გამორიცხავ, რომ ხელისუფლების წარმოადგენელთან მოგვიწიოს ფინალში ბრძოლა. მაგრამ უნებრივია ვითვალისწინებთ, რომ ძლიერი ფიგურა არის. ასევე ვითვალისწინებთ, რომ თარხან მოურავი არის, ძლიერი ფიგურა არის, სასიამოვნო არ არის, შეიძლება პოლიტიკურად სიმპათიები არ აგვაქვს მის მიმართ, მაგრამ ვაღიარებთ, რომ წარმოადგენს, ასე ვთქვათ, აჭარაში ფიგურას. ამიტომ ბრძოლა სერიოზული იქნება, მაგრამ არ არის ასე ცალსახა, რომ არიქა ვარშალომიძე ჩამოვიდა და ყველას მოუგებს. ეს რაღაც, მე მგონი, სვიადზე რო ჭორები ვრცელდებოდა, იმას უფრო ჰგავს. და მიშა რო ჩამოვა და ჩვენი დირექტორი გახდება, ხელახლა რაღაც მაგას უფრო ჰგავს. მე ვფიქრობ, რომ ბატონი ვარშალომიძის პიკმა უკვე გაიარა პირველივე დღეს, 15-20 წუთი ჰქონდა. მე მახსოვს ასეთი რამ ადრეც მომხდარა საქართველოში. ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი რო გამოვიდა მთავრობიდან, იმ დღეს რო ყოფილიყო არჩევნები, მეგობრები, ყველაფერს მოიგებდა, რაც არსებობდა. შემდგომში ახლა პრობლემა ექნება მთაწმინდაზეც კი, სადაც ჩვენ მას მაგალითად ისევ ქალი თამარ კორძაია დაუპირისპირეთ. ასევე სხვა წარმოადგენლებიც არიან. ვის განიხილავს რესპუბლიკური პარტია მთავარ კონკურენტად? თქვენ ვის თვლით თქვენს მთავარ კონკურენტად ამარჩევნებში? ამარჩევნებში ჩვენი მთავარი კონკურენტები არიან ძველი და ახალი ხელისუფლება, ანუ
ქართული ოცნება ბუნებრივია მთავარი კონკურენტია, ძლიერი კონკურენტია ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ სწორედ ორივესგან უნდა გავთავისუფლდეთ. მე ვფიქრობ, რომ გზა უნდაეცეს სხვა პოლიტიკურ ძალებს, არც ძველი გვინდა, არც ახალი ჭირი, ძველი და ახალი ჭირი გართულთულებს, ასე ვთქვათ, ვითარებას, მით უმეტეს რომ არ მოგწონს მათი წარმოდგენილი სიები და ბოლომდე დარწმუნებული არ ვარ, რომ სასარგებლო იქნება ეს ხალხი პარლამენტში. ახლა არ მინდა ვილაპარაკო რა მაჟორიტარები წარმოადგენს ერთმაც და მეორემაც, მაგრამ ძალიან სერიოზული პრობლემები არის. ამიტომ გულშემატკივრობთ სხვა ძალებს, მათ შორის ბუნებრივია საკუთარ პოლიტიკურ პარტიას და რამდენადაც ხელოვნური უნდა იყოს, მე ვფიქრობ, რომ პაატა ბურჭულაძესაც და თავისუფალ დემოკრატებს გაცილებით მეტი სიმპათია ეკუთვნით, ვიდრე იმ ძალებს, ვინც უკვე გაჩვენა თავი ერთმა 9 წლის განმავლობაში და მეორე 4 წლის განმავლობაში დაწყებული კარგი საქმეების ბოლომდე არ მიყვანით. თუმცა რაღაცები გაკეთდა, ხო, ამაზე ლაპარაკი დიდხანს შეიძლება. ბანო ლევან, აი თქვენ ზანეთ რაღაცები გაკეთდა, თუმცა როდესაც ხელისუფლებაში მოდიოდა თქვენი პოლიტიკური ძალა, კოალიცია, თქვენ ქართულ ოცნებასთან ერთად აძლევდით დაპირებებს საქართველოს მოსახლეობას. ახლა 2016 წელია, უკვე ახალი დაპირებების პერიოდია, ძველ დაპირებებთან დაკავშირებით, რომლებიც ვერ შესრულდა და რომელიც ქართულ ოცნებასთან ერთად მიეცით ამომრჩევას, თუ იღებთ პასუხისმგებლობას თქვენ პირადად, ლევან ბერძენიშვილი და რესპუბლიკური პარტიაც? მე ახლა შეგახსენებთ, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა გვეკუთვნის ჩვენ და მას ახსნა არ კიდევ მოსახლეობა თვითონ ჩვენ რა დაერკვა, ვის როგორ უნდა აგებინოს ეს პასუხი არ ჩვენს მაგრამ მე შეგახსენებთ იმ ფრონტზე, სადაც ჩვენ ვიყავით. ეს არის მაგალითად საგარეო ფრონტი, სადაც ჩვენ მუშაობდით. მე მუშაობდი მაგალითად ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის მოადგილე ვიყავი და მე რე თავმჯდომარე. თინათინ ხიდაში ელი ამ კომიტეტის თავმჯდომარე იყო, მე თავდაცვის მინისტრი. უსუფაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე. ბატონი ვახტანგ ხმალაძე იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე. ამ ფრონტებზე ჩვენ მქონდა წარმატება. ამიტომ გასაგებია, რომ საერთო დაპირებებიდან ნაწილი არ შესრულდა, მაგრამ ევროპასთან ასოცირებას, ვიზა ლიბერალიზაციას ვპირდებოდით, ეს მიღწეულია ფაქტობრივად და ამაში ჩვენი წვლილიც არის. ძალიან პატარა, რა თქმა უნდა, მეტი არის ვისი საერთო ჯამური ამბავია, მაგრამ ჩვენ გარდა საყვედურისა, რომელიც გვეკუთვნის, რა თქმა უნდა, ვერ შევასრულეთ ყველა დაპირება, აგრეთვე გვაქვს წარმატებული ამბებიც და ჩვენ მონაწილეობდით ამ წარმატებულ ამბებში. პირადად მე თვლი, რომ ევროპის მიმართულებით ჩვენ ბოლო წლებში ჰქონდა ძალიან სერიოზული წარმატება და განსაკუთრებულ წარმატებად მიმაჩნია, რომ ჩვენ შევძელით საქართველოს პარლამენტში ურთულესი კანონის მიღება, რომლის გამო ანათემას კი ნაღამ გადაგვცეს, მაგრამ რომლის გარეშე არანაირი ვიზა ლიბერალიზაცია არ იქნებოდა. მე გეუბნებით იმ არაპოპულარულ გადაწყვეტილებებს, რომელიც მიღება მოგვიწია, რომელიც უნდა ჩავთვალო ჩვენს დიდ წარმატებას. ახლა საქართველოში ქვეყანა, რომ არის ახლა სოფლიო რეიტინგში მესამე ქვეყანა უსაფრთხოების თვალსაზრისით, ეს არ არის, რა თქმა უნდა, ეს არის წარმატება. შეუსრულებელ დაპირებებზე რა სიტყვით, ბატონო ლევან? შეუსრულებელი დაპირებების ნაწილი, რა თქმა უნდა, ყველას ეხება და მეც მეხება, რა თუნდა ლაპარაკი, მაგრამ პირადად მე სადაც მუშაობდი იმ ფრონტზე შეუსრულებელი გია და რასაც დავპირდით 10 იმდენი გაკეთდა და საგარეო მიმართულებით და ევროპასთან ინტეგრაციის მიმართულებით ჩვენ მაყოფილი ვართ. იმაზე მეც მივახციეთ, ვიდრე ველოდით. ასევე მე ვფიქრობ, რომ ხიდაშელის მუშაობით უკმაყოფილო არავინ არ დარჩება და ბოლოს მან შესანიშნავი აკორდი დაამთავრა, როცა გაწევა გააუქმა. და ვიცი, რომ ეს იყო დაპირება სხვათ შორის და ეს დაპირება გუნდმა არ შეასრულა და ხიდაშელმა მარტომ შეასრულა. ასე რომ, რა თქმა უნდა, თქვენ რასაც მეტყვით, ეს სრულიად სამართლიანია. ჩვენ ბევრი დაპირება გქონდა გაცემული, გაცილებით უკეთესი ცხოვრება უნდა გქონოდა. პირველი წელი, მეორე წელი, მესამე წელი, გახსოვთ ეს ტერმინები, მეოთხე წელს უნდა აყვავებულიყავით. ასე არ მოხდა. მაგრამ ჩვენ ჩვენი წილი პასუხისგებლობის გარდა გვაქვს ჩვენი წილი წარმატებებიც და ასეთ დროს, არჩევნების დროს, ბუნებრივია ერთზეც ლაპარაკობთ და მეორესაც. არჩევანი, რა თქმა უნდა, ხალხის ხელშია და ისინი მიხვდებიან კიდევ ჩვენ თუ არა საჭიროა თუ არა პარლამენტში ოდნავ მაინც კვალიფიკაციას და მიახლოებული პოლიტიკური ძალა. თუ საჭირო არიან მარტო ფეხბურთელები, მომღერლები, კინორეჟისორები და ასე შემდეგ. თქვენ მათი საწინააღმდეგო გაქვთ რამე, ბატონო ლევან?
დიახ, მათი საწინააღმდეგო მათ, იმიტომ პარლამენტში ძირითადად არის სამუშაო და არა სათამაშო და სასიმღერო. ძირითადად მათ საწინააღმდეგო, ამდენი ფეხბურთელი საწინააღმდეგო არ ნამდვილად ვიცი. ადრე ოლიმპიური ჩემპიონები მაინც ყავდა და ახლა ესე იგი წარუმატებელი საქართველოს ნაკრების ფეხბურთელების შემოქმედაზეს, რომელსაც ერთი სიხარული არ მოუტანია ჩემთვის პირადად. თუმცა მე მათ გულშემატკივრობდი როგორც ფეხბურთელებს და პატივცემდი. მაგრამ ახლა ხო იცით რომ სპორტის თული რამაა და იქ არ გაუხარები ვარ და პარლამენტში როგორ გამახარებს და სადაც შეეძლო იქ არ გაუკეთებია ის ვერ გააკეთეს იმიტომ რომ ნაკრებს უჭირდა მოიხსენებად ბოლო წლებში ჩვენ წარმატებები არ ქონია დიდი მადლობა ბატონებო ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვა და არა ჯერ არა გოგა ხაინდრავას ფილმზე არის რა ვიცი ძალიან დიდი აჟიოტაჟი ატეხილი თქვენ იცით ამ ფილმის შესახებ თუ ნახეთ ეს ფილმი პირველ რიგში ამას კითხავთ არა ჯერ არ მინახავს მე არ ვიცი რა პირობა იყოს იმისთვის რომ მიეწვიათ ხალხი მე არ მოხვდი ამ ელიტაში არ მინახავს ხვებთან ერთად ალბათ ხალხთან ერთად ნახავს თუმცა ალბათ იცით შინაარსი ამ ფილმის მისი დატვირთვა და მთავარი პრინციპი რაც არის შინაარსი ვიცი მაგრამ ხარისხი არ ვიცი წინა საარჩევნოდ რატომ ხდება აი მსგავსი ფილმის ჩვენება ფილმი არ მგონია რომ ახლა უნახავად შევაქო ამიტომ ნახავთ და მოგახსენებთ არა ფილმზე არ გესაუბრებით ასეთი ტიპის ფილმების აი დაუშვათ სიუჟეტების წინა საარჩევნოდ но ჩვენება და დემონストრირება რატო ხდება როგორ ფიქრობ ეს ნუ გასაგები რატო ხდება რომ დაისახოს რომ არსებობს მარტო ერთი მტერი ნაციონალური მოძრაობა ყველა ვინც აკრიტიკებს არის ნაციონალური მოძრაობა მეც ნაციონალური მოძრაობა ვარ თქვენც ნაციონალური მოძრაობა თუ კი რამე არ მოგწევთ ხელისუფლებას თქვენ ხართ ნაციონალური მოძრაობა ხო ნაციონალური მოძრაობა რა არის ეხილეთ ხაინდრავას ფილმი ეს გასაგებია პრიმიტიულია არ იმუშავებს ვეჭვობ რომ შეიძლება იმუშაოს ქართული ოცნების წინააღმდეგ ანუ როგორ ციხის კადრებმა იმუშავა ისეთივე ეფექტს არ ელოდებით თქვენ ამ ფილმისგან ასეც არ ველოდები იმიტომ რომ ეს ისეთი ფილმები მუშაობს ხელისუფლების წინააღმდეგ როგორც წესი აბა კარგად დაფიქრდით ვინ არის ახლა ხელისუფლებაში და ფილმი ვის წინააღმდეგა სინამდვილეში მიმართული თქვენ გონიათ მოქალაქეები გადაიტანენ მოქმედებას 9 წლით იქით აქვთ ასეთი უნარები, ასეთი მაყურებელი გყავთ ჩვენ. ეს ფილმი შეიძლება აღმოჩნდეს ბუმერანგი და დაარტყას იქ, სადაც არ ელოდება, იმიტომ რომ პოლიტიკის აინჩი ბინჩი არ ესმის მის შემკვეთებს და გადამღებებს. ასეთია ჩემი ეჭვი ამ ფილმის შესახებ. ჯერ არ მინახა ხარისხი შეიძლება კარგი იყოს. მე გულშემატკივრობ, რომ კარგი ხარისხის იყოს, იმიტომ უფრო დაარტყამს ხელისუფლებას. ანუ თქვენ რას გულისხმობთ, ბატონოლევან, მაყურებელი ახსენეთ და მაყურებელი ვერ გაიგებს ამას, ანუ ესი გულისხმობთ რამეს ხო? მიხდება, რომ სახელმწიფო ადამიანს ჩაგრავს. აი რას მიხდება მაყურებელი და იტყვის, რომ მე მინდა ის პარტია, რომელიც ნაკლებ სახელმწიფოს წარმოადგენს და არ დამჩაგრავს, მაგალითად რესპუბლიკური. და გაუშვენ ეს ფილმი რა შეიძლება სწრაფად ჩვენ ველოდებით მას, მას ექნება კარგი ეფექტი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან რომ იყავით გადაცემის სტუმარი. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ბერძენიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი